გამარჯობა. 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 თქვენ მისანდებით რიკოცი ავტობანის მშენებლობაზე პასუხისმგებელი პირი? პასუხისმგებელი პირი არა, მე ვარ უფროსი ამ მშენებლობაზე. ძალიან კარგი, მაშინ მშენებლობასთან დაკავშირებით რამდენიმე შეკითხვას დაკისრობთ. კი ბატონო, ნებისმიერ კითხვაზე შემიძლია გიპასუხო. ძალიან კარგი. მაინტერესებს წვიმის შედეგად რატო იშლება მთა, რის შედეგად ზიანდება გზები და გვირაბები. კითხეთ მთაზე, აგერა მე რას მეკითხები, როგორ გიპასუხოს ხვის ნაცვლად. კი, მაგრამ ხომეთ ხაით მე ვარ პასუხისმგებელი პირი მშენებლობაზეო. კი, პასუხისმგებელი პირი ვარ, მაგრამ თუ შეიძლება ცოტა წყნარა დრო ვისაუბროთ, იმიტომ რომ ახალი აშენებულია მაინც და შეიძლება რაღაც ხარვეზები მოხდეს. კარგი, გასაგებია. მაინტერესებს გეოლოგები თუ მუშაობენ? კი, გეოლოგები, გეოდეზები, ზოოლოგები, ბიოლოგები, ყველა ჩართული. ბიოლოგია და ზოოლოგია რა შუაშია? იმიტომ რომ ჩვენ ხალხის გარდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია მცენარეებიც და ცხოველებიც იყოს კმაყოფილი ჩვენი მშენებლობით. გასაგებია. გვირაბის გაყვანამდე თუ ხდება მთის შესწავლა? რა თქმა უნდა, ამისთვის ყავს ჩვენ ხუთკაციანი კომისია, რომლებიც ადიან თაზე, ახტებიან, დახტებიან, თუ არ დაიძრა, ესე იგი შეიძლება მან გვირაბის მშენებლობა. მაგრამ რასაც ადამიანების ხტუნვით ამოწმებთ, ნიადაგის სიმყარა ეს? ხო, კი, საკმაოდ მსუქანი ესეთი ბოხორა ხალხი ყავს დასაქმებული. ანუ უსაფრთხოების ზომები თუ არის დაცული? უსაფრთხოების ზონები დაცულია, კი. ზონები არა, ბატონო, ზომები. აა, ზომები კი არა? კი, კი, ვიცავთ, აბა. კი, ბატონო, გასაგებია? უფროსო, უფროსო. ის საქმეა. ჩინურად მტყანშე როგორ არის? ხო, რამი დადა ის დაქვია ის ჩინელის რო არის პრარაბი. ის მე უნდა ეს კედელი რო აშენეთო. აქო ის დაქვია მეწყერს რომ ვერ გაუძლებსო და ვერ ჩამოიშალოს. მოდი რა ერთი შენაშენებული ჩინურ კედელს მიხედე თქო ესე უთხრა. არა, მე მაგას კი ვეთქვი, მაგრამ გონი იმის ბრალი არის ეს რომ ცოტა ამატურა დავაკელით. დიახ, დიახ, ასე გავრცელდა ინფორმაცია რომ შენებობა უხაისხოთ მიმდინარეობსო და ამიტომ მოხდა გზის ჩამონგრევა და რამდენად ეთანხმებით ამ ყველაფერს. ტყუილია, ტყუილი, იმიტომ რომ ეს გზაც ჩვენი დაგებულია. შეხედეთ? შეგიძლია შევამოწმოთ ამის სიმყარე. როგორ? გადავალ. დაინგრევა ახლა ეს ესე მარტივად თქვენი აზრი. უფროსო, ის კედელი ბზარება უფროსო რა, ის რა ქვია, ცემენტი რო დავაკელით ალბათ მაგის ბალია. აი, ბზარი ახსენეთ და კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვათ. მაინტერესებს ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა, რამდენად სწორად გადანაწილდა მშენებლობაზე? რა თქმა უნდა, სწორად გადანაწილდა, ახლა მე შემეშლება ბიუჯეტის გადანაწილება, შემომხედეთ ერთს. სხვათა შორის ამბობენ რომ გზის საფარი სიგანეში სანტიმეტრ სტანდარტულზე 10 სანტიმეტრით ნაკლებიაო და მართალია? მართალია. სამაგეროდ ჩემი სახლია 10 სანტიმეტრით მაღალი. 1-2 მეწყერის ჩამონგრევა მინდა და მესამე სართულზე დავამატოთ, დავადგენ. უფროსო, რა გინდა? რა? ის კედელი გაიბზარა მართლა ეს რა დიდად გაიბზარა და მე მგონი დავიღუპეთ. ხო და რაღამ აქ კედელს უყურებ, შეხედე მეორე მხრიდან ხო შეიძლება? არა, ეგ ისე უხარისხოთ არის აშენებული, არ ამგონია, მაგრამ მაინც დიდი ხანი ისე რომ გაძლოს. აა, უკაცრავად, რა მაინტერესებს ისიც, რა დაждდება აი ამ მონაკვეთის აღდგენა? ამ მონაკვეთის აღდგენა დაждდება 2-3 მილიონი. 2 თუ 3? ესე ზუსტად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ხო იცი, იწელება რემონტის ხარჯები, შესაბამისად იქ მასალა უნდა, იქ მუშახელი უნდა, ცოლს რაღაცა უნდა და ვერ გეტყვით. ისე უფროსო, უფროსო, მე მგონი ის მართლა იშლება ის კედელი რა და მე მგონი დრო რაღაც ზომები მივიღოთ ახლა ჩვენც რა და ესე სხვათა შორის თუ რაღაც სიმართლეს თუ ვიტყვით ახლა თქვენს მასას არ უნდა მოეგო ახლა ეს ტენდერი. ხო, ესე რა. დიახ, მადლობა. გახსენებით ასევე ამბობენ რომ ტენდერში გამარჯვებული კომპანიის ფლობელი თქვენი ძმაო და მართალია? ხო, ჩემი ძმა, მე ხო არა ვარ გასწორება. თან არ ველაპარაკები წლები როგორ ჩემ. არ გაშფოთებთ ეს ფაქტი, მაგრამ მე თქვენ ძმაზეა საუბარი. არ მაშფოთებს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ოჯახის ტრადიცია შეიძლება დავარქოთ რა, იმიტომ რომ ჩამოიგრევა მეწყერი, მე გავაკეთებ. მე და ჩემი შვილი გააკეთებს, იმის შვილი გააკეთებს და ესე ვაგრძელებთ რა. გასაგებია. სამუშაოები კონკრეტულად როდის დასრულდება? არ მასთი მუშაობას რა, ნაირად დავასრულო, მითხარი? ანუ კონკრეტულ დროს ვერ მეუბნებით? ძალიან მალე, ოღონდ ცოტა გაიწელება. ანუ აღდგომებამდე თუ აღდგომების შემდეგ? აღდგომის შემდეგ, იმიტომ რომ ეს ჩამოსული ხალხის ნაკადი დადგებდეს მიწას. და მე უფრო გაგვიმარტივდება შენებობა. აჰა, ეს აი მეთოდია სხვა. ვაიმე! უფროსო! მართლა ჩამოიშალა! მართლა ჩამოიშალა უფროსო! დამარდის უფროსო, მართლა ჩამოიშალა!